მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ეს თამაში არ დაგვიდია არასოდეს. ეფუტბოლი, ეხლა მეც ეხლა პირველად ანუ პირველად არ ვთამაშობ, მაგრამ ადრე ვთამაშობდი, მაგრამ ეხლა სხვა აკაუნთი მაქვს რა, არ მაქვს ეს აკაუნთი და ვიწყებთ ვაფშე პირველიდან, ეხლა მეც აღარ მახსოვს თამაში, იცით რო ეს გადმომიწერე, ბოლოს როდის ქონდა, აი ეფუტბოლი ბოლოს როდის ქონდა, აღარ მახსოვს, ხო და ეხლა მოდი შევიდეთ და აჰა, ოკეი. ვიყიდოთ ეხლა ეს კარტი. და აქ ალბათ მესი წამოგდებს, მარტო? აა, ადრე მაშინ შე გვქონდა მგონი. რა თქვი ეს რა ფეხბურთელია და ეს რა თქმა უნდა მესი, ხო, მესის უფასო ის რაღაც. ხო. რატო გოლს ყვებიან? ხუთ გოლს ყვებიან, ხო მესი? ხო. კაი, ეს ერთი მესი გვყავს. ესე იგი, ჩვენი მიზანია, რომ მაგა გოლს გიოს თან ერთად დაიდება ფუტბოლი, გიოს შეჯიბრებით რაღაცები, მე და გიოს შევეჯიბრებით. ჯერჯერობით გიოს არა აქვს, მაგრამ მერე გადმოვაწერინებ რა. მალე მე და გიოს გვიხილავთ ფუტბოლში. ძალიან მაგარია ესე ფუტბოლი მითხეს რა, მეც ვიცოდი მე ხუთას კვლავიანი მეხატავები? რა კანით ავაგდი მეხატავები? დავაი ძმა. ნეგრევე ხუთვარსკვლავიანი დავაგდე. აუ ესე მე გადი ძმა, არ მინდა ეხლა გარეგისტრირება. ისე ის არ მოდის. მეტი არაფერი არ გვაქვს ფრი? არა. აი, თამაში ეს გვიჩვენებს, მოდი აუ აქ. ძმა ვერ ვყიდულობ მაგ დარეგისტრირება უნდა დამანებე ძმა თავ ნერვები სადამ და გეიმპლეიში ახლა მესი რომ ჩავაყენოთ, ესე გვყენდება აი აქეთ. მესი სად არის უფრო კარგი? არ უნდა ვქნათ. და იცა ძმა რა შურებით. აი. აი მეს ჩავაყენოთ, მოდი აქეთ? არა, აქეთ. აჰა, იყოს მერე. Back. მე. Missions. აუ, ეს დაიცდე. რა ჯობია. არა, ვიტო მგონი ეს ქონდა არჩევა, არ ვიცი და რომელია უფრო კარგი. მგონი ჯოისტიკის რო აირჩიო უფრო კარგია. ხო, აი, ხო, კიდე კაი ჯოისტიკი ავარჩიე. 3D, really 3D. ო ეს აღარ აი შუთი, ეს ინგლისურიდან გამომდინარე ვიცი თორე. რა ხდება? აა ეს აქ უნდა შევიდე და ეს აქ მოიტანოს. ასე რომ მივცე არა? არა. იქნა შინგეთ უნდა შევიდე რა. აი მივხვდი ესე დაიცა. დავაი, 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 შევდი, აი. შევდივართ. აქედან ვარტყავთ და გოლი ეს ჩაგვეტავა. ეს ძნა დაიცით და ვამღამებთ ჩვენც ამას. პრობლემა არ არის. აქ რა ხდება ეხლა? ეს სკიპი მაგ მივიცა და პირდაპირ რა. რა ხდება? რა ხდება ნეტა? აა ახლა იცა და იცა და მოხდა ეხლა. რა ხდება ძმა? For from egg plus. აი იმენა პასი უნდა მივცეთ და უნდა გავიტანოთ, ხო? აი ჩვენი გამოგვივიდა. მე კარი მაიყო სამწუხაროდ. აუ ეს არა მამას გავივლი ამ ვარჯიშებს. თამაშებიც იქნება რა, შეიძლება დღეს მარტო ვარჯიშები იყოს. აი. მე შეიძლება მარტო ვარჯიშები იყოს. მაგრამ არა, უშუალოდ არა, არ მგონია მარტო დღეს ვარჯიშები იყოს. გასახსნებები და რაღაცეები და შემდეგში უკვე დავიწყებთ თამაშებს, მაგარ თამაშებს. მე ეხლა ფუტბოლის მოხამზე ვარ მაგარად რა. მე არ ვთამაშობდი მეთქი ფუტბოლი რა თქმა უნდა. დავიწყე თამაში და უეჭველი ავიქაჩებთ მეთქი ერთად. რა ხდება აქ? ხო აქ მგონი ეს პასი უნდა მივცეთ. სვიჩი, სვიჩი უნდა გავაკეთო და იცათ. უნდა გავაკეთებინა. სვიჩს უნდა გავაკეთო და პასი არ არის. ეს ამას უნდა დავაჭირო დიდხანს. ამას უნდა წავართო. აა, ზო, ზო, ზო. მოვწი, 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 დაიცადე. ჩვენიანი რატომ მეგონა და სვიჩი არ გავაკეთოთ, ეგ არის რომ წავართვით. ხო, ეგ არის, არ პრობლემა. ხა გვიამიგებ ხოლმე რაღაცებს. რა ხდება? რას უნდა წავართვათ? კი. ვა! ვაიმე რა დებილური რუქები. ამას კიდევ ვართვენ ძმა? მოდი აქ. მოდი. შემოვლია. ისე ფუტბოლი, ვისაც მოგეწონებათ, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. კარგი იქნება და მე მოტივაციას მომცემთ, რომ შემდეგი ვიდეოები გამოვიდეს. აუჩ. ები ეს. ა ჩემპიონატებია? ხო. ამას იქ ხო ჩუქებს დავები. ესე. ვა რა ჩელენჯ, რა დაიცადე რა. ეხლა ევროპა ისა ჩემპიონი გადამიშვენ ჩემპიონი მას. ე მოვემზადო რა ხდება? ეს ვი 500 კლავიანი? რა იყო ძმა? რა 500 კლავიანების დღე და იცი ესენი რა. ერთი ძმა. შემოშინ დავალაგო ერთი ესენი და ის მარტო კვარაცხელია კი არა ის კვარაცხელია რა შუაში გამიცე. ეს ავიღო ძმა ჰა. ეს წუთი ძმა გამიშვით აქედან ეს წუთი ჰომში გადავიდეთ და კონტაქტებში აუ 1 5 ძმა დარეგისტრირება უნდა და არა. ასე უნდა აი ამას არ უნდა. დავაი, დავაი, კაი რამე ამოაგდე, მიდით ხო? 500 კლავიანი კი დასვი და ძალიან მაგარი ბედი გვაქვს დღეს რა ჩათვალე. ხო, ვინ არის? ფუში 200 კლავიანი არ მინდა ძმა, შენი იყოს 200 კლავიანი, რა თმინა ძმა 500 კლავიანი ჯობდა რა. ე, რა ვაგზავნეთ მეგობრებო რაღაც ხარვეზები იყო. რა, ე, ეს რო არის? გავამაგდო უცებ თამაშიდან და ესე აი შემოვედით, ეს რო არის ნუ? აუ, ამას რო დავუტყავ. ეხა, ეხა უყურე. ვაფშე, აუ ძმა, კაი რა, წინ მინდა დარტყმა. და აი ხო თქვი, იმ აქეთ რო გამეზრულა, ეხა უეჭველ რა გადახდებოდა. წინ გრძნობ რა, რა ჯერ ადვილია მაინც, ცოტა გავიაროთ. ჯერ ადვილებზე ვარ, თამაში მინდა ვითამაშო დროზე, ძმა, დავიღალე ამ ვარჯიშებით. ობა, ბიჭო, რა იცი ძმა, ჩემი გუნდი დასალაგებელი მაგრები მიდრე წამ. აი თიმში რები მაქვს ეს რები. ეს რა არის? ა players. Players მა. არა, ეს არა. ერთი წუთი. აი ტრიპს არა. მე ჯობია. მეორე. კაია ძმა, ნუ ეს დრაფტ გონ თუ რაღაცა. მენეჯერს ვინ არა? დამია გრეიდონ თუ რაღაცა. მაი თიმი იმენა როგორ ნახო. არა, ფრენდებში შევდივარ შემთხვევით. My team-ი, აი. Game plan. ეგ არის. აქ ეხა შევცვალოთ ძალიან ბევრი ვინმე. მაგალითად, აი ეს 500 კლავიანი ბიჭი დავაყენოთ აი აქ. ე, მესი არ მიყენია? დებილი ეს. ცოტა. კიდე ვინ მყავს ესეთი, აი ესა. ეს დავაყენოთ, მოდი აქეთ. ჩვენ მეკარედ არ ყავს ნორმალური ვინმე, არ გვინდა, კაი ეს დავცვალე, 82 ეს ვინები არიან ძმა, ვეხვდები. ო, ვინები, ვინ ვინ გაქვს იქ? ყველაფერი უნდა შევცვალოთ რა, ნორმალურად დავაყენოთ და. აა აი ამას ჯობია რაღაც სულ არაფერი ჯობია და 80-იანი, მოდი ეს დავაყენოთ აი აქეთ. მგონი ყველა დაყენებულია არა გარდა და ჩვენ მეკარე არის ყველაზე ფანძი მგონი. მეკარეები ჯერჯერობით კაი არ უყავს, ვინ ყავს ხა ისეთი მეკარე, რომ გაგვაუც. ეს დავაყენოთ და აი ის რა. აი всё რა. ეს მერე ესენი კიდე მერე შევცვალოთ რა. დავაი ხა თამაშზე გადავიდეთ. მოდი ჩვენით რო ვარჩიოთ, ხო, მგონი იქ თამაშიც არის ჩვენით რო ვარჩიოთ. მოდი ჩვენით რო ვარჩიოთ ეს თამაშიც უნდა იყოს ეს თქ. მეჩი, აუ ხო, დაიცადე, სად არის ხა? ვაი ექსჰიბითიონ თუ ვიღა რაღაც არის. აი ხო, ევროპას ვირჩევ და ეხლა ეს ვიცი რას ვიცი, ყველა ვიცი. მოდი საქართველო, თურქეთი ავირჩიო და საქართველო, თურქეთი, დავაი. დავაი მოიგებს ეხლა თქვენ ეს რა თქმა უნდა საქართველო ბიჭო. თურქეთი ბიჭო, თურქმეთმა ჩვენ როგორ უნდა მოგვიგოს. დავაი ძმა, აუ რა ქართველები არ არიან ძმა რეალურები მგონი. წინაზე რა ვთამაშობდი ადრე, რა ვიცი. კრას, შორ იყო ბოლი როგორი იყოს? ბურთი ზედა. ორბიტა არა. აი ეს კაია. არა. ეს კაი გუფია, ბურთია. ეს გრასი იყოს ეს სტადიუმ ტრიპ არაფერი ისეთი მეტი. ია. დავაი, დავაი დავიწყოთ. აუ, ესენი გაფიცე ვინები ყავს ეხლა ჯგუფში დაიცადე ძმა. ეს ვაფშე გვიჩვენებს თო? რატო? კაი, დავაი დავიწყოთ. აუ, მგონი ამ თამაშს ვერ მოვასწრებთ ბოლომდე. თუ ვერ მოვასწრებთ, მაგრებო იცოდეთ რომ მოვასწრებთ რა, ნი დამთავრდება, დამთავრდება. დავაი. შემდეგში იქნება უკვე ნაღდი თამაშები რა და პასი გავაკეთოთ პირადად. სად გააკეთე? ძმა პასა დაკეთებ. მოდი აქ, ეს დამოღამებული მაქვს ცოტა რა. კარგად არა, მაგრამ ეს ჯერჯერობით ბოტები არიან, მაგრამ აბა ბიჭო ძლიერებში მინდა გადავიდე, ძლიერებში რომ მოგვეხე. დებილურად არ მინდა მოუგო რა. ბოტებს მე ყველა ხომ მოუგებს, მაგრამ აი მე მინდა ძმა კარგად მოუგო თორე. ბოტებს მა. ვახ, დიდი ხანია რო არ მithამაშია, გასახურებელი ვარ. მოდი აქ. ვიცი, რამდენი მამარჯიშე ფუტბოლმა რაღა გასახურებელი და გოლი. გოლ! ნახე, ვი გაიტანა ძმა. ვინები ყავს ძმა ვაფშე ჯგუფში? არც ერთი. აუ, თურმე დაპაუზებული მაქვს და მე კიდე აქ ვუბერავ. ვაიმე რა დებილობა ვქენი. მეკარე დაიჭი ძმა, არ გადაუშვა ეხა. აი, აუ, ჩვენი მეკარე თუ მეგონა ეს. მოდი, აუ, თურმე რა რთული მქონია, რა იცი რა რემები ჩავატარე. ეს ჩავპატკატო ეხა. აი, აი, ჯარი, არ მინდა ძმა თუ ყვითელი ვარ. მოდი აქ. მოდი დავაი, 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 ძმა მიეცი. გლადსთონი ვინ არის? გლადსთონე. გლადსთონი ვინ არის ძმა? დებილი ესე ფუტბოლი ძმა. ქართველებს არ ქნევს ნორმალურს და მე რამე შეგვიქმნის. ადი ძმა. ვაიმე! ფუშე. აი რა ძმა, მიდი რა პასი. მოიტე, მოიტე, მოიტე ძმა, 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 ძმა. ეს სწრაფად არის წაება. დავაი! ოპა! დავაი, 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 ამას ვართავთ ეგრევე. Easy bro. ეხა ასე ჩვენ პასს ვაძლევთ, პასს ითხოვს და დავაი. ნიკოლოსონ, ვინ არის ნიკოლოსონ აზრი არა ვარ. ჩვენ გუნდში მე თუ მეტეს. ვაიმე! ბიჭო მეთქი ზოგმა გოლია თქო და აუ ეს რა მალე გადის რა იყო ძმა. გამე დაგიშავე თუ რა ასე მალე გადის დრო. არა ძმა. დავაი, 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 დავაი. დავაი, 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 დავაი. ქადრიფ, ქადრი, ქადრიფი ვიღა. ბიჭო, რას მაკვირვებს ესე ფუტბოლი? პასი მიეცი და ეხა უყურეთ. რა გოლი. რა გოლი? ოპა! რა გოლი შევსვი. ნახე, ქოქავს. ბიჭო, რა გოლი შევსვა და ნიკოლოსონმა შექვსა გოლი და ეს არის ქართველები არიან ბიჭო, არის ქართველები არიან. აი ვინც მოიგებს, კაროჩე ეხლა რო დავამთავრებთ, ვინც მოიგებს, მოიგებს რა. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გავაგზავნებთ, მაგრამ იც არ მინდა რომ ეხლა ზუსტად დავდო, რომ შემდეგი ნაწილიც გადავიღო. მოდი, აქ მე დავამთავრებ. ამას მე დავამთავრებ უკვე. არ მინდა თქვენი დამთავრება. დავაი, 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 დავაი. იმედი მაქვს ეს ფუტბოლს დიდი გამოხმაურება ექნება და გოლ. აი ეხლა ბოტები რა ვიცი, გაზე არა აქ. ნახვამდის მეგობრებო. რაც მოვასწარეთ, აბა და აბა რა. თქვენც რა. და შემდეგ თამაშებში თამაშები რა გვიტანო..